ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბული ურთიერთობების ფონზე სულ უფრო აქტუალური ხდება ჩინეთიდან წარმოების სხვა ქვეყნებში გადატანის საკითხი. ვინ როგორ ემზადება შეცვლილი გარემოებებით სარგებლობისთვის, რა ინიციატივები აქვს შტატების სავაჭრო დეპარტამენტს და როგორ უნდა მოემზადოს საქართველო, რომ ახალ რეალობაში სხვადასხვა წარმოებების ჩინეთიდან გამოტანის შემთხვევაში იყოს ქვეყანა, რომელიც უცხოური კომპანიებისთვის მიმზიდველი იქნება. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გალუმაშვილია. ჩვენს კითხვებს კი Geocase-ის ხელმძღვანელი ბატონი ვიქტორ ყიფიანი უპასუხებს. გამარჯობათ და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. პირველ რიგში ვიქტორ და ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრე, იმიტომ რომ დრო არ ითმეს. დრო არ ითმეს ორი რაღაცის გამო, ერთი რომ გვინდა რომ ჩვენი სტუმარი ყოფილიყო და მეორე რასაკვირველია გვესაუბრა იმ საკითხებზე, რომელიც ძალიან აქტუალურია. სამწუხაროდ საბედნიეროდ ჯერ არ ვიცი, საქართველოს მოსახლეობა, საზოგადოება გარდართულია შიდა საკითხებზე, იმიტომ რომ ანტიკრიზისული საკითხები გვაქვს მოსაგვარებელი. დღეს იყო მართლა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პრეზენტაცია სოფლის მეურნეობის დარგში. ერთი კვირის წინ იყო ტურიზმთან დაკავშირებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გრძელდება, მაგრამ რეალურად ჩვენს გარეთ ხდება ცვლილებები. ეს ამ რეალობას ჩვენ ვერ გავიქცევით, ამ ცვლილებების მომსწრე ჩვენ ვართ. რა არის ეს ცვლილებები? და რატო უნდა დაინტერესდეს მაგალითად ქართული საზოგადოება, ქართული ბიზნესი, საქართველოს ხელისუფლება ამ ცვლილებებით, რაც ჩვენს გარეთ ხდება? დიდი მადლობა მოწვევისთვის და ორმაგად მადლობა, რომ თქვენ ამ თემით დაინტერესდით, ვინაიდან მართლაც აქტუალური არის და მანამ სანამ მის აქტუალიზაციაზე ვისაუბრეთ, მოდით ერთი კითხვა დავსვათ. საერთოდ რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ ახლა? ეს არის ჰიპოთეტური ალბათობა თუ რეალობასთან მიახლოებული სურათი. ალბათ ამ კითხვაზე ჩვენ რო პასუხი გავცეთ, ოდნავ ესე თქვათ, მოკლე ისტორიული რაკურსი უნდა გავაკეთოთ. ჩინეთში ბიზნესის კეთების წესები, რომლებიც მოკლედ რო თქვათ, ძალიან კულტურულად არც თუ ახლო არის, ეს თქვათ, ცივილურ სტანდარტებთან და ნორმებთან. ამაზე არაერთხელ იქნა ყურადღება მიქცეული შეერთებული შტატების მხრიდან, დასავლეთის მხრიდან და ამ ისტორიას თავისი ეს თქვათ, წახნაგები და მოკლე ეტაპები აქვს. ჯერ კიდევ ბუში უმცროსის დროს, შემდეგ ობამას დროს არაერთხელ იქნა ჩინეთის ხელმძღვანელობის მიმართ მოწოდება, რომ ჩინეთში მოღვაწე კომპანიები და ჩინური კომპანიები, ჩინეთში მოღვაწე დასავლური კომპანიები და ჩინური თანაბარ პირობებში მოქცეულიყვნენ ან მეტნაკლებად თანაბარ პირობებში. ეს უთანაბრობა გამოიხატებოდა იმაში, რომ ჩინეთის სახელმწიფო მოგეხსენება ძალიან მძიმედ აფინანსებს სახელმწიფო კომპანიებს ბიზნეს და არა მარტო ბიზნეს ინტერესების ლობირების კუთხით. ძალიან ხშირი არის ინტელექტუალური საკუთრების ხელყოფის ფაქტები და პრეცედენტები, რითაც ჩინეთი ეს თქვათ შემოვლითი გზით, ეს თქვათ თანამედროვე ტექნოლოგიებზე პოულობს მისასვლელ გზებს. ამ ცდილობების ერთგვარი კულმინაცია იყო ძალიან ვრცელი სახელწოდება არის ამ შეთანხმებაში ტრანსწყნარი ოკეანის რეგიონში პარტნიორობის ყოვლის მომცველი და პროგრესული შეთანხმება. ეხლა სახელწოდება ძალიან ვრცელი არის, მაგრამ მაყურებელი რომ არ დავაბნიოთ, ძალიან მოკლედ რო თქვათ, ეს იყო ჩინეთის მიმდებარე ტერიტორიების, გეოგრაფიების, სახელმწიფოების ძალისხმების გაერთიანება, რომ უნიფიცირებული წესებით, თუ შეიძლება ესე ითქვას, სანიტარული ბუფერული კორიდორი შეექმნა ჩინეთის ირგვლივ და ეს თქვათ, აკრძალული თამაშის წესებით ექსპანსიისათვის ერთგვარი წინაღობე შეექმნათ. მოგეხსენებათ, რომ ტრამპი მას შემდეგ რაც გაპრეზიდენტა, პირველივე დღეს რაც გააკეთა, ამ შეთანხმებიდან გავიდა. ანუ ეს იყო პირველი მცდელობა. შემდეგ ამას დაემატა ეგრეთ წოდებული სატარიფო ომი და სატარიფო ომის გაგრძელება ამ ეტაპისთვის არის, რომ ეგრეთ წოდებული პირველი ფაზის შეთანხმება გაფორმდა, მაგრამ პანდემიის პირობებში ძალიან სათუ არის, რამდენად შეასრულებს ჩინეთი ვალდებულებებს, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული მოცულობის დაახლოებით 200 მილიარდი მოცულობის დოლარში დამატებითი ამერიკული საქონელი უნდა შეისყიდოს. საუბარი არის ინტელექტუალური და გარემოს დაცვის სფეროში წესების, ესე თქვა, ადაპტირებაზე. ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არის და ბოლო ისტორია, უხანის ლაბორატორია, პანდემია და ასე შემდეგ. მოკლედ ამან ყველაფერმა ბუნებრივია თავდაყირა დააყენა პროცესი და ჩვენ ვდგავართ იქ, სადაც ვდგავართ. რეალობა არის თუ არა, აი რაც მე ვთქვი სოსო დასაწყისში, რეალობა არის ის, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ თუ არა და მოკლე სტატისტიკა ამ რეალობის არც თუ ისე ჰიპოთეტური ალბათობის აღსანიშნავად. დაახლოებით 80% ამერიკული კომპანიების, რომლებიც ჩინეთში მოღვაწეობენ, ეს არის ამერიკის საბჭო პალატის გამოკითხვა და ეს ძირითადად სანაპირო ჩინეთის ზოლში მოქცეული კომპანიები არის, ანუ ყველაზე განვითარებული ინდუსტრიული ჩინეთის ნაწილი. ამბობენ, რომ ისინი დაფიქრდებიან ჩინეთში შემდგომ ინვესტიციებზე. 70% ამბობს, რომ იფიქრებენ ალტერნატიულ ნიადაგზე ბიზნესის გადასატანად.
1% ამბობს, რომ თუ იფიქრებენ გადატანაზე, ალბათ 1% გადაიტანს მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი აქ იხსნება ჩვენთვის ის ისტორიული ფანჯარა და არა მარტო ჩვენთვის. ამერიკულ ჩინური ურთიერთობების ცვლილება ხდება. შენ აქეთკენ მიყავს საუბარი თუ ზოგადად ამერიკას კიდევ ცივილიზებული დასავლეთის სხვა ქვეყნებიც მიბაძავენ. აი ეგ არის ძალიან საინტერესო. წინა პლანზე სოსო ამ დაპირისპირების არის, რა თქმა უნდა, ერთგვარი მეხამრიდი ამ ვთქვათ კონფრონტაციაში, საბაჭრო კონფრონტაციაში ამერიკის შეერთებული შტატები არის. ევროპა შედარებით უკეთესი აქვს, ესე ვთქვათ, სასტარტო პოზიცია, მაგრამ ზოგადად ევროატლანტიკური ერთობა ისეთი დაუწერელი პრინციპით გამოიხატება დაუწერელ პრინციპში, რომ ამერიკულ თარგში რაც მიყვებიან ევროკავშირის კომპანიები. ახლა ეს არ ნიშნავს იმას, მე ხშირად ვამბობ რა, რომ ჩინური ბაზარი დაიცლება, ბაზარი, რომელიც ძალიან დიდი პოტენციალის მქონე არის მარტო შიდა რესურსების გამოისობით, რა თქმა უნდა არა, მაგრამ ის რომ გადმოდინების ან გადინების მოლოდინში არის არა მარტო საქართველოს თავისთავად ცხადია და ეს ალბათ ჩვენი შემდგომი საუბრის თემა იქნება, არამედ სხვა ქვეყნები და სხვა გეოგრაფიები და ერთგვარად სამზადიში არიან, როგორ გახდნენ ღირსეული რეციპიენტები ჩინეთიდან გამოსული ამერიკული და ევროპული კომპანიების, ეს რა თქმა უნდა დღის წესრიგის თემაა. დავადგინეთ, რომ რეალობაა და არა ჰიპოთეტური რაღაცა გარკვეული ვიღაცის ნააზრევი. ეს არის რეალობა. გარდა იმისა, რომ ჩვენ ალბათ საქართველოზე მე კიდევ უფრო დიდხანს გავჩერდებით, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვემზადებით და შენ წინა საუბარშიც არაერთხელ აღნიშნე, რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. ალბათ მარტო არა ვართ, ვინც ემზადება გახდეს რეციპიენტი, თქვათ, ჩინეთიდან წამოსული გარკვეული წარმოებების ციკლის და ჯაჭვის. რა ხდება რეგიონში? ვინ ემზადება კიდევ თქვათ ჩვენს გარდა და მე ჩვენზე გადმოვიდეთ, ჩვენ რას ვაკეთებთ ამისთვის? ძალიან სწორად და ლოგიკურად ვითარდება ჩვენი საუბარი, სანამ ქართულ თემატიკამდე მივლად და ასე ვთქვათ, მსმენელი ლოგიკურად გაყვება ჩვენი მსჯელობის ჯაშს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენ არ ვართ. აქ რამდენიმე მოდელი განიხილება, ეხლა ჩვენ ძალიან თეორიებში რო არ წავიდეთ, პირველ რიგში და ყველაზე მეტად დაწინაურებული ამ რიგში არიან ისევ აზიის ქვეყნები. ეს არის ჩინეთის უახლოესი სამეზობლო, აქ სახელდება რამდენიმე ბაზარი. ეს არის მალაიზია, კამბოჯა, ვიეტნამი, ასე ინდოეთი და ასე შემდეგ. ეხლა ამათი პრობლემა რაში არის? ამათი პრობლემა არის იმაში, რომ უცნაური არის, ეხლა ჩვენ კი ვსაუბრობთ ჩინეთიდან ბიზნესის გადინებაზე, მაგრამ ჯერაც კი არც ერთ ცალკე აღებულ ქვეყანას არ გააჩნია რესურსების ის, ესე ვთქვათ, ერთობლიობა, რაც ჩინეთს აქვს. ეს არის განვითარებული ინფრასტრუქტურა, ჩინეთს აქვს. ეს არის, ესე ვთქვათ, ულევი მუშახელითან ჩანაცვლებადი ეს ჩინეთს აქვს. ეს არის ახლა მარტო იმის აღნიშვნა რა დღის, რომ მსოფლიოს 50 პორტიდან მსხვილი პორტი 13 ჩინეთში არის. ეს არის ეგრეთ წოდებული ხო just in time, აი დროზე საქონლის მიწოდების შიდა, ეს ვთქვათ, მომარაგების გამართული ქსელი ლოგისტიკა. ეს ყველაფერი ის უპირატესობები არის, რაც უნებრივი არის ახლა ეს ვთქვათ ჩინეთის ეკონომიკის, ეს ვთქვათ, დაცლაზე და გამოშიგნაზე დასავლური კაპიტალისგან საუბარი არ არის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში აზია რიგში არის. საინტერესო მინიშნება იყო არაერთ კვლევაში, რომ ერთ-ერთი ესე ვთქვათ პრეტენდენტი ამ ულუფაში, ესე ვთქვათ, თავისი წიდისა, თავისი ხედრის მისაღებად არის აღმოსავლეთ ევროპა და თურქეთი, ნახეთ ეს უკვე ჩვენთვის უფრო საინტერესო არის და შემდგომ უკვე რიგში არის ლათინური ამერიკა. ეს ეგრეთ წოდებულ, ვთქვათ, კონცეფტს უკავშირდება ახლოს მომხმარებელთან, ანუ ახლოს ევროპელ მომხმარებელთან, ახლოს ამერიკელ მომხმარებელთან. აი ეს არის სწორედ ჩვენთვის შანსი და საინტერესოა ამ ფონზე ჩვენს რეგიონში ჩვენი უპირატესობა რა არის, საქართველოს რა გამოარჩევს და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავაინტერესოთ ის უცხოური კომპანიები, ვინც ფიქრობენ, ასეთ თუნდაც ჰიპოთეტურად, რომ გადმოიტანონ წარმოებები ჩინეთში. ესე იგი, ყველაზე რთულ შეკითხვებზე ყველაზე მცირე დროის პასუხი რო გაქვს ადამიანს, ეს თქვა უკვე დამტკიცებული რეალობა არის. რა არის, იცით, ერთი რამ, რაც ჩვენთვის არის საყურადღებო, ველონიკა, რომ აი ჩვენ რო სხვა ქვეყნების სამზადის გადავავლოთ თვალი, ეს სამზადისი ორ ძირითად ჯგუფად შეიძლება წარმოვიდგინოთ. ერთი არის ფისკალური სამოტივაციო პაკეტი, ანუ საგადასახადო შეღავათები და მეორე არის არაფისკალური, ანუ სუბსიდირება კადრების მომზადებაში, გადამზადებაში, სხვა სახის თანადაფინანსება. ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა საყურადღებო არის და მე როგორც ვიცი, ჩვენი ესე ვთქვათ, სამზადისი სწორედ ამ მიმართულებით ვითარდება. ორივე თუ პირველი და უფრო მეტად გამოგიტებით მსმენელი
ჩვენია მეორეზე, ნაკლები ინფორმაცია მაქვს ფისკალურ ნაწილში, თუ ეს მუშაობა მიდის ხო კარგი, თუ არა და რა თქმა უნდა ჩვენი კონკურენტუნარიანობის ამაღლების მიზნით კარგი იქნება თუ ჩვენ ეს ვთქვათ ფისკალური მოტივაციის ეკონომიკური ზონები, რომელიც არის თავისუფალი ეკონომიკური ზონები, რომელიც საქართველოში არის, ვთქვათ, იგივე ქუთაისთან, იგივე ფოთთან, კარგი შესაძლებლობაა, რომ ჩვენ მოვიზიდოთ კომპანიები. ეს არ ნიშნავს, რომ აქ მართლა რეალური ფიზიკური წარმოებები გადმოვიდეს. აქ ეს შეიძლება იყოს კონკრეტულად ოფისების გახსნა, ეს შეიძლება იყოს ანუ მათი გლობალური, თქვათ, შტაბ-ბინების გახსნა და ასე შემდეგ. ეს საშუალება მე ვფიქრობ, ამ ეტაპზევე უკვე არის, ვიდრე ჩვენ თქვათ მეორე საკითხზე მოვემზადებოდით. ინფრასტრუქტურულ, ლოგისტიკურ და ასე შემდეგ ჯაჭვებში სანამ ჩავშლებით. შეხედეთ, აქ ძალიან ცლად შეიძლება საკითხის ჩაშლა, მაგრამ ისევ ეს თქვათ დროის ფაქტორიდან გამომდინარე, ჩვენი პლუსები და მინუსები. ჩვენი უმთავრესი მინუსი მაინც მე რომ გითხონ და ეს არაერთხელ სხვებმაც თქვეს, ეს არის ჩვენი მცირე მუშახელი, სამუშაო რესურსი. როგორც რაოდენობრივად, ასევე ეს თქვათ მისი კვალიფიკაციისა და მომზადების კუთხე. ეს albათ იქნება ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც მოსაგვარებელი იქნება და აქაც მე მაქვს ჩემი გადაჭრადი არის, ჩემი აზრით გადაჭრადი არის მათ შორის ძალიან ეს თქვათ არაორდინალური გზების გამოისობით, მაგრამ ეხლა ჩვენ ამაზე საუბარი რომ განვარცხოთ, დროში ვერ ჩავეტევით. ეხლა რაც შეეხება მიდგომებს. ეხლა ქართულ სტუმართ მასპინძლობა ჩვენ თუ სუფრაზე შეგვიძლია და ურთიერთობებში ბიზნესშიც ეს უნდა გამოვავლინოთ და მე ვფიქრობ, ჩვენი უპირატესობა არის სწორედ ინდივიდუალიზაციაში ჩვენი მიდგომისა. აი როცა ამაზე ვსაუბრობ, თუნდაც ჩვენი მომცრო ეკონომიკა, გეოგრაფია, ეს თქვათ მეტი მანევრირებასა და მეტი ელასტიურობის საშუალებას იძლევა. აი თქვენ ძანეთ არა სპეციალური ეკონომიკური ზონები. მე ვფიქრობ, რომ ეს კანონი გადაწერას მოითხოვს და მოდერნიზებას. ჩვენ თუ ნახავთ ჩინურ მაგალითს, კორეულს და ასე შემდეგ, აი ამ ქვეყნების განვითარება ამ ზონურ პრინციპს ეყარებოდა. თავისუფალი ეკონომიკური ზონებით ამ ქვეყნებმა ეგრეთ ვთქვათ ეკონომიკური ნახტომი მოახდინეს. მე ასევე ვისურვებდი, რომ ჩვენ ვიფიქროთ ეგრეთ წოდებული საინვესტიციო პასპორტის კონცეფტზე. ესეც მიმაჩნია, რომ ძალიან საინტერესო არის. მე ასევე ვისურვებდი, თუმცა ეს შედარებით უფრო რთული ამოცანა არის, რომ რამდენიმე მონათესავე ბაზართან წესების უნიფიცირება შეიძლება თურქეთი ვახსენე, ხო? აღმოსავლეთ ევროპის, განსაკუთრებით შავი ზღვის პირეთის ქვეყნები, რუმინეთი, ბულგარეთი, ეს თეორიზირება არის, მაგრამ ამაზე სამუშაო დასაწყები არის. ეხლა მასშტაბს რა თქმა უნდა ეხლა შესაძლებლად რთული არის, მაგრამ იგივე ბაქო ჯეიხანი და იგივე ბაქო ერზერუმი არ შედგებოდა რომ არა რამოდენიმე ქვეყნის კოორდინაცია. აი აქ ჩვენი ესე ვთქვათ მცირე ბაზრის გაბევრება და ეს ვთქვათ გამსხვილება მათ შორის ასეთი თანამშრომლობის ხარჯზე შეგვიძლია რომ თავისუფალი ხელშეკრულებები და ვაჭრობის პირობები ვთქვათ ევროპასთან, ამერიკასთან, ჩინეთთან იგივე. ამიტომ ეს პლუსები არსებობს. ჩვენ ვართ ერთადერთ ჩვენ მე მგონი სულ რამდენიმე ქვეყანა არის მსოფლიოში რომელსაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთანაც აქვს და ევროკავშირთან პლუს ჩვენ ამასთან ერთად გვაქვს თურქეთთან და დსთ-ს ქვეყნებთან. ანუ ნახეთ როგორ იზრდება ჩვენი არეალი. გარდა ამისა მე მაინც იცით ვფიქრობ რომ ამ თამაშის წესების უნიფიკაციით ჩვენ აბსოლუტურად თვისობრივად სხვა საფეხურზე გავიტანთ არა მარტო ჩვენ ეკონომიკურ უსაფრთხოებას, არამედ ეროვნულ უსაფრთხოებასაც. ეს ერთმანეთთან ეს თქვათ მჭიდროდ დაკავშირებული საკითხები არის, რომლებიც ალბათ ცალკე განხილული საგანი არის, მაგრამ ესეც ეს თქვათ პარალელში არის. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პომპეომ ორი მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა. თუ შეგიძლიათ რომ აი ამ განცხადებების კომენტარი გააკეთო და პლუს სავაჭრო დეპარტამენტმა გარკვეულწილად ინიციატივები გაახმაურა, რომლის მიხედვითაც ის ფიქრობს და მომავალში აპირებს ჩინეთთან ურთიერთობას. აი ერთია ჩინეთი და ამერიკა, მაგრამ მეორე აი ამ კონკრეტულ ახალ ინიციატივებში ჩვენ უფრო მეტი შანსი გვიჩნდება თუ არა რომ ვიყოთ იქ სადაც ქარიშხალია, ასე ვთქვათ, ანუ რაღაცა მოვლენების ცენტრს და მიღმა არ აღმოჩნდა ამ პრობლემას. ეს კითხვა რომ დასვით რეალურად მართლაც რამდენიმე დღის წინ მე წავაწყდი პრესაში, მაგრამ მეტი დეტალი იქ არ იყო. ამერიკის სავაჭრო დეპარტამენტმა დაანონსა ესეთი პროგრამა, ახლა ინგლისურიდან თურქულად ეკონომიკური კეთილდღეობის ქსელი. იქ რამდენიმე ქვეყანა არის, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სანდო პარტნიორი, როგორც შესაძლო პრეტენდენტი ამ პროექტთან მიერთების. კარგი იქნება თუ ჩვენ დავინტერესდებით, ეს თქვათ, რა მოთხოვნები, რა ფორმალური წინაპირობები არის ამ პროექტთან მიერთების. იმდანიდან, იცით როგორ არის? აი ჩვენ როცა ვსაუბრობთ, თქვათ,
ბეტუსაფრთხოებაზე, ჩვენ როცა ვსაუბრობთ ბაზრებთან სიახლოვეზე, აი ნახეთ, თუ ამერიკული კომპანია ან ევროპული განთავსდა საქართველოში ან ჩვენს ესე ვთქვათ სამეზობლოში, ეს ნიშნავს იმას, რომ გასახების ბაზართან ის გაცილებით უფრო ახლო არის. თუ ჩვენ ვიჩენებთ სანდო პარტნიორის სტატუსს და ჩვენ უსაფრთხოების სფეროში ეს ესე ვთქვათ დავიმკვიდრეთ, ხო? რატომ შეიძლება კეთილდღეობის სფეროში დავიმკვიდროთ? მე საერთოდ იცით ამ თემაზე საუბრისას ორი თეზა მომწონს ძალიან. პირველი რომ ეს არის ესე ვთქვათ დიდი შესაძლებლობების დრო და ეს არის თამამი გადაწყვეტილებების. აი ამ ორი პრინციპის გაერთიანებით მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვეძლევა ჩვენ თაობას და ჩვენ დროში გვეძლევა უნიკალური შანსი, რომ ეს დიდი შესაძლებლობა სხვაგვარად კიდევ სრულ ყოფილ ეკონომიკურ ქარიშხალს ეძახიან, ხო? აი ამაში რო იტყვიან ეს ფანჯა ღრიჭოთი არის ღიად, ამაში შევხვდეთ და ჩვენი ეს ვთქვათ ულუფად ნადავლი დამსახურებული თან მოვიპოვოთ. აი ასეთი ეს ვთქვათ მოწოდება იქნებოდა მათ შორის ხელისუფლების მიმართ. დიდი მადლობა. იმედია რომ ეს ულუფა შეგხვდება საბოლოოდ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე, მანამდე კი დილით 9 საათსა და 30 წუთზე საქართველოს რადიოს პიკის საათში.